საღამომშვიდობისა მოგესალმებით ობიექტივის ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს ტალღაზე 105 და 0. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ გადაცემით მე დავბრუნდები. სტუდიაში მუშაობას იწყებს მამუკალი პარტელიანი. ჩვენი საკონტაქტო ტელეფონის ნომერია 2388 და შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ პირდაპირ ეთერში და დაუსვათ თქვენთვის საინტერესო თემებზე შეკითხვები ჩვენი სტუდიის სტუმრებს. დღეს საკმაოდ საინტერესო სპექტრია წარმოდგენილი ჩვენს გადაცემაში. სტუდიის სტუმრები მინდა წარმოგიდგინოთ, ესენი გახლავთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიგრაციის კვლევითი ცენტრის მეცნიერ თანამშრომლები, ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორები, ქალბატონები ციური ანთაძე და ქალბატონი ნათია ჭელიძე. ასევე არასამთავრობო ორგანიზაცია მიგრაციის ცენტრის თავმჯდომარე და ხელმძღვანელი ბატონი გიორგი გოგიშვილი. მოგესალმებით ბატონებო და დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ რომ მიღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა იქნება მიგრაციის პრობლემები და მათი შედეგები. მე მინდა ზოგადად მივმართოთ ჩვენი სტუდიის სტუმრებს და რა თქმა უნდა ზოგადად გაცნობიტი ხასიათის იყოს პირველი ჩვენი საუბარი და შემდეგ რა თქმა უნდა გადავალთ კითხვა-პასუხის რეჟიმში. ქალბატონ ციური გისმენთ თქვენ. მივესალმებით პირველ რიგში ტელემაყურებელს და დიდი მადლობა მოწვევისათვის. დღეს ალბათ საუბარი იქნება ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ საკითხზე, რომელიც აწუხებს არა მარტო საქართველოს მოსახლეობას, არამედ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ მთელი მსოფლიოს მასშტაბით ძალიან აქტუალურია ეს საკითხი და მიგრაციამ სრულიად განსხვავებული და უფრო მძაფრი დატვირთვა მიიღო 21 საუკუნეში და შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ მსოფლიოს ბევრი ქვეყანა, განსაკუთრებით ევროკავშირის ქვეყნები უკვე აქტიურად საქმიანობენ ამ სფეროში, რომ მოხდეს მიგრაციული პროცესების მართვა და მისი ეფექტიანობის გაზრდა. მოგეხსენებათ, რომ საქართველო უკვე კარგი ხანია მაღალი მიგრაციული ინტენსივობის ქვეყანაა, განსაკუთრებით 90-იანი წლების დასაწყისიდან მოყოლებული ქვეყანა დატოვა ძალიან ბევრმა ადამიანმა. კონკრეტული ციფრი, რა თქმა უნდა, ძნელია დასახელდეს, არსებობს სხვადასხვა ექსპერტული შეფასებები, დაწყებული 200,000-დან დამთავრებული მილიონზე მეტით და არსებობს უფრო ფრთხილი გათვლებიც და ეს შეფასება მაინც ასეთია, რომ ორ აღწერათა შორის პერიოდში საქართველოში მოსახლეობის რაოდენობა შემცირდა 1,88,000 კაცით. ანუ 1989 და 2002 წლებში ჩატარდა მოგეხსენებათ ეს აღწერები და ამ ორ პერიოდში მოსახლეობის რაოდენობის კლებამ შეადგინა 1,88,000 კაცი. თუ ამას დავუმატებთ ასევე ბუნებრივი მატებით მოსახლეობის შესაძლო ზრდას, რაც უნდა ყოფილიყო ამ პერიოდში, კლებამ 1,300,000 გადააჭარბა. განსაკუთრებით დაობენ ეგრეთ წოდებულ შრომით მიგრანტებზე, იმიტომ რომ ზუსტი აღრიცხვა ამ კატეგორიას არ ხდება. აქაც ექსპერტების განსხვავებული შეფასებაა და მაინც უმრავლესობა იხრება და ასახელებენ ციფრებს, რომ შრომითი მიგრანტების რაოდენობა საქართველოდან დაახლოებით 350,000-დან 550,000-მდე მერყეობს. თუმცა, როგორც აღნიშნე, არსებობს სხვადასხვა ექსპერტული გათვლები, ზოგი უფრო ბევრად ნაკლებს ასახელებს, მაგალითად 120,000, 140,000 და არსებობს ასევე ციფრები, რომ მილიონზე მეტია შრომითი მიგრანტი, მაგრამ ვიმეორებ მეცნიერული კვლევები და უფრო ისეთი ფუნდამენტური გამოკვლევები იხრება იქითკენ, რომ შრომით მიგრანტთა რაოდენობა დაახლოებით იმ ციფრების არეალში მოვიხსენიოთ, რომელზეც უკვე ვთქვით, ანუ 350,000-დან 550,000-მდე ასეთი დიდი ინტერვალია, იმიტომ რომ ზუსტი ციფრი არ არსებობს. მადლობთ. ქალბატონ ნათია, თქვენ გისმენთ? მივესალმები ტელემაყურებლებს და მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. წარმოვადგენ მიგრაციის კვლევის ცენტრს, რომელიც ფუნქციონირებს უკვე 2003 წლიდან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენი ცენტრის თანამშრომლების საშუალების მონაწილეობით რამდენიმე კვლევა ჩატარდა. შესაძლებელია ითქვას, რომ წელიწადში ერთი მასშტაბური კვლევა ტარდებოდა, როგორც შრომითი მიგრაციის პროცესები, ასევე შეისწავლებოდა პოტენციური მიგრაცია, შეისწავლებოდა დაბრუნებული მიგრანტების რეინტეგრაციის პრობლემები, ასევე შრომის ბაზრის პრობლემები საქართველოს ეროვნული შრომის ბაზარზე მიმდინარე
მოვლენები და ეს გვაქვს მიგრაციის კვლევის ცენტრი ყოველწლიურად გამოსცემს ჟურნალს მიგრაციას, სადაც არა მარტო თქვათ ჩვენი თანამშრომლების კვლევებია შესული, არამედ პარტნიორი ცენტრების საზღვარგარეთიდან სტატიებია და საკმაოდ ინფორმაციატევადი და სამეცნიერო დანიშნულების სტატიებია. ჩვენი მუშაობით თქვათ არის რამდენად ეფექტურია, რამდენად ეფექტს იმდენად არის ინფორმაცია მატარებელი და სტუდენტებთან ჩვენ არა თქვათ მეცნიერები ვატარებთ კვლევებს, მაგრამ ვთავთ ასევე სტუდენტებს. თითოეულ კვლევაში ჩართულია სტუდენტთა ჯგუფები და ის მარტო კვლევასთან ერთად გვაქვს ღონისძიებები, საინფორმაციო კამპანია, საჯარო ლექციები სტუდენტებთან, ეს თქვათ კონფერენციები ყოველწლიურად ეწყობა და აი ამ პოტენციურ მიგრაციაზე ახდენს ალბათ ჩვენი სემინარები გავლენას და ასევე ვთქვათ ეს უფრო ინფორმაციული დატვირთვის არის ეს კვლევითი ცენტრის მუშაობა თუ რაიმე ესე ვთქვათ პრაქტიკულ პროგრამებსაც ახორციელებს ემიგრაციასთან მიმართებაში თუ როგორ პირველი დანიშნულება ჩვენი ცენტრის არის კვლევები, სამეცნიერო კვლევები და რის საფუძველზე ხდება ამ კვლევების წარმოება? შესაძლებელია ითქვას, რომ ეს არის ენთუზიაზმი და მეცნიერთა სურვილი, რაც არის პრობლემა, რასაც ხედავთ, ის შესწავლილი იქნეს. არის სასწავლო კურსი, ვთქვათ, ფაკულტეტზე და სასწავლო კურსი მოითხოვს ყოველწლიურად იყოს კვლევა, იყოს სტატია და ამასთან ერთად ტარდება პატარ-პატარა ღონისძიებები საინფორმაციო ხასიათის. ძირითადი ჩვენი დანიშნულება არის სამეცნიერო კვლევები და მათში მონაწილეობა სტუდენტების იმ კუთხით, რომ ისინი დაეუფლონ სოციოლოგიური კვლევის მეთოდოლოგიას. და ამის თქვათ მოყვება ყოველწლიური სამეცნიერო სტატიების ჟურნალი და ეს იმიგრაციის საკითხით დაინტერესებულთათვის მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ საკითხს. საინტერესოა, რა თქმა უნდა. საინტერესოა. და რასაც ძალიან ცოტა კეთახმებით აბსოლუტურად. ახლა ბატონო გიორგი, თქვენ მინდა ორიოდე სიტყვით თქვენი ორგანიზაციის თაობაზე გვესაუბროთ, რა მიზნებს ემსახურება, რა გეგმები აქვს ამ ორგანიზაციას და ზოგადად როგორი არის თქვენი სამოქმედო არეალი, ესე ვთქვათ, ამ საიმიგრაციო საკითხებზე. მოგესალმებით ტელემაყურებლებს, ასევე რადიომსმენელებს, მადლობას მოგეთქვით პირველ რიგში მოწვევისათვის. დავიწყებ პირდაპირ ორგანიზაციის წარდგენით, მოკლედ შევეცდები. ჩვენი ორგანიზაცია, როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია ჩამოყალიბებული და სულ რაღაც თვე ნახევარი, მაგრამ ამ ორგანიზაციის ჩამოყალიბებას წინ უძღოდა ემიგრანტთა საინიციატივო ჯგუფის არსებობა, რომელმაც შარშან მართალია, მაისში დაიწყო თავისი მოღვაწეობა. პირველ რიგში პირველი ნაბიჯი იყო ჩვენი, ასე ვთქვათ, მიმართულება, რომელიც იყო და დღესაც აუცილებლად აქტუალურად შეიძლება, ეს არის კვლევითი მიმართულება. და დავეთანხმები ნათიასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ შემთხვევაში ამ მიმართულებას, ელემენტარულად ამ ცოდნის ქონას, როგორც ეს თეორიული ცოდნის ქონას და აქვე აღნიშნავ ჩვენი ჯგუფის უდიდესი ნაწილი არიან თვითონ ემიგრანტები, რომლებიც თეორიulis გარდა პრაქტიკული ემიგრაციული ცოდნა შეიძინეს, ასე ვთქვათ, გამოცდილება შეიძინეს. და ეს ყველა თეორიული ცოდნა ფაქტობრივად ჩვენთვის ან პრაქტიკული გამოცდილებით იფილტრება, ასე ვთქვათ. და რამ განაპირობა, რა საჭიროებამ განაპირობა ამ ორგანიზაციის შექმნა და ეს იდეა საიდან მოვიდა, ანუ ვინ უდგა სათავეში ამ ორგანიზაციას, ეს ჩამოსული ემიგრანტები ბრძანდებით თუ ზოგადად აქ მაცხოვრებელი ქართველები? იდეას დასაწყისი, ახლა მე 2 წელია დაახლოებით დაბრუნდი ჩვენი ჯგუფის წევრები, თქვათ, უფრო ადრე, ზოგი უფრო გვიან დაბრუნდა, მაგრამ იდეას როგორც ესე ჩაეყარა საფუძველი უცხოეთში. მის ფაქტობრივად პირველ რიგში მიმართულება უფრო დიასპორულ იქაურ ქართველობაზე ზრუნვა იყო იდეა, მაგრამ შემდეგ უკვე გაჩნდა აუცილებლობა და ჩვენი აზრით რაღაც ჩვენი გამოცდილებით შევიძინეთ ეს გამოცდილება ამ კუთხით რომ აუცილებელი გახდა ხიდის არსებობა ქვეყანას და ემიგრაციას შორის. და უკვე აქ დაბრუნების შემდეგ უკვე დავინახეთ, რომ საქართველოში სამწუხაროდ არ იყო სათანადო დონეზე, სულ მცირე სათანადო დონეზე ყურადღება მიქცეული ემიგრანტებისთვის და ფაქტობრივად
დავინახეთ ერთი რაღაცა, რომ ჩვენი პრობლემა ემიგრანტებმა ვიცოდით ყველაზე კარგად, ასე ვთქვათ. ანუ იყო რაღაც სოდნა გარკვეული, მაგრამ უფრო ღრმად სოდნა, რაც რეალურად ჭირდებათ ემიგრანტს, როგორც წასვლის შემთხვევაში პოტენციურ ემიგრანტს, ისევე რეინტეგრაციის პროცესი და დაბრუნების შემთხვევაში უკან დაბრუნებულ ემიგრანტს, არ იყო ეს სწორად ანახული, არ იყო ქვეითი ღონისძიებები ამ კუთხით გაკეთებული და შესაბამისად გადავწყვეტ ერთი მარტივი რაღაცა. თუ გინდა გადარჩე, ხელი უნდა გაიქნება, ასე ვთქვათ. გასაგებია. მე ხა მინდა ტელემაყურებელს შევახშენო, რომ აქ წარმოდგენილია სამოქალაქო და არასამთავრობო სექტორი. თქვენ ახსენეთ და თქვენს ორგანიზაციას ჰქვია მიგრაციის ცენტრი. და ქალბატონმა ნათიამ და ქალბატონმა ციურმ ისაუბრა, რომ ეს კვლევითი სფერო, რომელზეც მუშაობენ ქალბატონები და ამავე დროს თქვენც ახსენებთ, რომ ჩვენც კვლევით, ესე ვთქვათ, საქმიანობას ვეწევით. როგორ განსხვავდება ეს, ვთქვათ, სამოქალაქო სექტორის და ან რა პრინციპებით მუშაობთ თქვენ, რა რესურსების, რის ბაზაზე აწარმოებთ ამ კვლევით სამუშაოებს და თქვენ ქალბატონ ციური მინდა ამ თემაზე ორი-ორი სიტყვით. კი ბატონო. მე დავამატებდი იმას, რომ ვემხრობი მოსაზრებას, მკვდარია ცოდნა და მკვდარია ნებისმიერი კვლევა, თუმცა პრაქტიკული ღირებულება არ აქვს. ამიტომ ბუნებრივია მეცნიერული კვლევები კი მიდის. აპატიეთ შეგაწყვეტინოთ ქალბატონ ციურის არია პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. იცით რა არის, მე მაინტერესებს ახლა, აი ამდენ საუბრობენ იქ მიგრაციაზე, წინა გადაცემა იყო სოფლის მეურნეობის განვითარებაზე. მე არ ვიცი, მარტო აი ამ საუბარს უსმენთ და არც ერთი წამყვანი და არც ერთი გადაცემა არ არის იმის თქმელი, რომ რა კეთდება, მარტო საუბრობენ, თითქოს უკვე გავხდით ძალიან დიდი ბუდიში, მაგრამ ჭორაობის დონეზეა ეს ყველაფერი და აი ელემენტარული დაგვისაბუთეთ, რომ რა შეიძლება გაკეთდეს, რომ მე მაგალითად უკვე სურვილი მაქვს, რომ წავიდე საზღვარგარეთ. აი როგორ დამაკავებ საქართველოში და რა შეიძლება რომ გაკეთდეს. სოფლის მეურნეობა რომ განვითარდეს, სოფლიდან ვეკავთ ჩვენ. ელემენტარული ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ საძოვარი არა გვაქვს. ძროხები ყავს, გვინდა რომ ვიმუშაოთ, არ გვეზარება. კი ბატონო, მიწები მოხდეს, მაგრამ თესლის ფული არა გაქვს, საქონელს ვერ გაიყვარო, საზოვარზე ყავდეს. რანაირად დაგვაკავებთ, თქვენ არ იცით სოფელში რა ხდება, ხალხი შიმშილობს, რა უნდა გავაკეთოთ უკვე აღარ ვიცით. აი ძალიან ვთხოვთ, მაგრამ საუბრობთ, თქვით, რომ აი ეს გაკეთდა, აი ამიტომ აღარ წავა საქართველოსთან ადამიანი, აი ეს გაგვაგონეთ, რომ ჩვენ რაღაცა იმედი ჩაგვესახოს გულებში. ძალიან ვთხოვთ. კარგი, დიდი მადლობა. მადლობთ შეკითხვისთვის და სწორედ აქეთკენ მიმყევდა ჩემი საუბარი, რომ ჩვენ როცა ვიკვლევთ პრობლემებს, ნებისმიერი საკითხის კვლევის მიზანი არის, რომ გავხვიდე მე კონკრეტულ რეკომენდაციებზე და განკურნებულ ქალბატონ ციური ისევ არია მაყურებელს მიცეთ საშუალება. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? კარგით გავხსენოთ. და კონკრეტულად ბუნებრივია, აბსოლუტურად მართალია ქალბატონი, რომ არანაირი კვლევა, არანაირი ანალიზი და არანაირი საუბარი არ არის შედეგის მომტანი, თუ ეს არ საუბრობთ კონკრეტულად ადამიანების კონკრეტულ პრობლემაზე. მაგრამ ერთი რამ მაინც იცით ქალბატონო, სასურველისგან ჯერ ძალიან შორს ვართ, ეს ფაქტია და მოდი ვთქვათ რა, მოკლე პერიოდში რაიმე სასწაული გარდაქმნების მიღწევა შეუძლებელია, მაგრამ ის რომ სახელმწიფომ უკვე დაიწყო ფიქრი მიგრაციულ პოლიტიკაზე. ის რომ სახელმწიფომ დაიწყო ფიქრი არა მარტო დაბრუნებული მიგრანტების, არამედ აქ მყოფი მოსახლეობის. არ ვფიქრობთ, რომ დაბრუნებული მიგრანტები რაიმე განსაკუთრებულ მძიმე მდგომარეობაში ვართ, ვიდრე ადგილობრივი მოსახლეობა. აქ მართალია კიდე ემატება გარკვეული ადაპტაციასთან დაკავშირებული პრობლემები, მაგრამ რა თქმა უნდა, აი ხელახალი ადაპტაცია რეინტეგრაცია გარკვეულ სირთულეებთან არის დაკავშირებული, მაგრამ ფაქტია, რომ ქვეყანას აქვს სერიოზული პრობლემები ეკონომიკური განვითარების კუთხით, დასაქმების სფეროში რთული ვითარება და ბუნებრივია ასეთ სერიოზულ პრობლემებს რამოდენიმე თვეში ვერ გადაჭრი, მაგრამ ჩვენ მუშაობდით წინა ხელისუფლების დროსაც და აგერ რამოდენიმე თვეა ვუყურებთ იმ გარემოს და იმ სიტუაციას, რაც ქვეყანაშია. უნდა მოგახსენოთ, რომ თუნდაც მიგრაციის მართვის კუთხით სახელმწიფოს ამ რამოდენიმე თვის უკან თუნდაც არანაირი პოლიტიკა არ ქონდა. გახსნილია ქვეყნის საზღვრები, 80-ზე მეტ ქვეყანასთან გვაქვს უვიზო რეჟიმი,
ამიტომ არანაირი კონტროლი, ვინ შემოდის, რატომ შემოდის, რა ბადით რჩება, რა საქმიანობს ქვეყანაში, არ ექვემდებარებოდა არანაირ კონტროლს. ასევე არ იყო ხარდაჭერილი და სტიმულირებული ის, რომ ჩვენი თანამემამულეები დაბრუნებულიყვნენ სამშობლოში. მივცეთ საშუალება, გისმენთ მე პირდაპირ ეთერში ხართ. Skype-ია. გამარჯობა. გამარჯობათ. აი ახლა იქ წინა გამომსვლელობა ახსენა რომ არის შრომითი მიგრაცია, ემიგრაცია როგორც გნებავთ. მაგრამ რატო მოაქციეს ამ დახარისხებაში მარტო შრომითი, რატო აღნიშნავენ? იქ არის მე თვითონ ვარ მაგალითად როგორც თქვენ ეძახით ემიგრანტს, ამ ტოლვილი უცხოეთში. მაგრამ აქ არის ძირითადად პოლიტიკური და სხვადასხვა ნიშნი, დევნილები არიან. სამართლებრივი კუთხით და 1000 კუთხით. თქვენ რა სტატუსში ხართ ბატონო? მე პოლიტიკური ვარ ბატონო, თუმცა ჩემზე თუ არის საუბარი. მაგრამ უამრავია ასეთ ხალხი, ძირითადად ასეთი ხალხია. და ის შრომითი თქვენ რაღაც ნაწილია მხოლოდ. არ შეიძლება ერთ ჯამში მოვაქციოთ ჯერ ეს ერთი მთავარი კითხვა. მეორე კითხვა ის არის რომ გავსებულია მთელი უცხოეთი, ამერიკა და ევროპა. აღარ ვამბობ იქ ახლო რუსეთზე და იმაზე. ლაპარაკობ ამ ტოლვილებით. და თქვენ დაასახელეთ მხოლოდ 350 თუნდაც 9 მილიონი. მარტო 1 მილიონი რუსეთშია წასული. და საქართველოს დაიცალა, რა თქმა ამას დიდი აღრიცხვა სტატისტიკას რო უძახით. ამას დიდი აღრიცხვა არ ჭირდება, ყოველ ჩვენ სამეზობლოდან ყველა წასულები არიან. ხო და აქედან გამომდინარე ეს არის ძალიან უზუსტობა, ძალიან უზუსტო მონაცემებია. ეს პირდაპირ უკავშირდება მე მგონი საარჩევნო სიებსაც. იმიტომ რომ გაბერილი სიები რო აქვს, ეს იქიდან თუ აღიარეს ის რაოდენობა 2 მილიონი წასული საქართველოსთან დაახლოებით, როგორც ჩვენ მონაცემები გვაქვს. მაშინ ის გამოდის რომ ის გაყალბებულია ყველაფერი ის. არც ყველა არჩევნები იყო გაყალბებული გამოდის. ესე იგი ეს არის თქვენი სტატისტიკა და აღრიცხვა. აქედან გამომდინარე გაურბის ყველა ნამდვილ აღრიცხვას და არავინ არ ცდილობს მოახდინოს ეს აღრიცხვა. მათთვის წამგებიანია ეს. ამაზე უნდა ვისაუბროთ აუცილებლად. მეორე საკითხია თქვენ უვიზოს როაც ასახელო უვიზო რეჟიმი, საიდან მოვიდა ეს უვიზო რეჟიმი? ისევე ევროკავშირს უკავშირდება და ცოტა უფრო ღრმად ჩავიხედოთ. ასევე მესურვილი მექნება რომ გავიგოთ თქვენ რას ახსრებით არსებობთ ეს არასამთავრობო ორგანიზაცია თქვენი და აი რომ სამოქალაქო სექტორს როგორც კი გავიგებთ, ჩემთვის უკვე ნაცნობია ეს ამბავი, საიდანაც იმართება ზოგადად. მაგრამ იმედი მაქვს თქვენ იქიდან არ იმართებით და მე სურვილი მექნებოდა გამეგო. თქვენ საიდან ღებულობთ სახსრებს, რითი არსებობთ? გასაგებია. დიდი მადლობა, მადლობა. გასაგებია ბატონო, მე გავაგრძელებ აზრს, მაგრამ გამოვეხმაურები მეორე ზარს. მე თქვი ექსპერტული შეფასებები, იმიტომ რომ ზუსტი ციფრები არ არსებობსო და გარდა შრომითი მიგრაციასთან დაკავშირებული ციფრისა, მე ვახსენე ერთი ციფრი, რომ შედარებით ზუსტი, რომ აღწერების მიხედვით ორ აღწერას შორის პერიოდში, ანუ 1999 წლიდან 2002 წლამდე საქართველოს მოსახლეობამ აი სუფთა არითმეტიკული გაანგარიშებით 1.300.000 დაიკლო. გასული ქვეყნია. კი, 1.88.000-ია პირდაპირ ესე ასე ვთქვათ არითმეტიკული სხვაობა, მაგრამ თუ დავუმატებთ ამასო ბუნებრივი მატების მაჩვენებლებსაც 1.300.000 ვღებულობდო. გარდა ამისა, ბოდიშით აი 2002 წლის შემდგომ პერიოდშიც ვიცით, რომ საქართველოს ჰქონდა უარყოფითი სალდო. და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ არის ხოლმე აპელირება იმაზე, რომ ბოლო 3 წლის განმავლობაში საქართველოში უფრო მეტი შემოდის, ვიდრე გადის. მაგრამ საკმარისია გავაანალიზოთ მონაცემები, რომელი ქვეყნის მოქალაქეები შემოდის და რჩება ქვეყანაში და რომელი გადის უფრო მეტი და იმ წუთას ვნახავთ, რომ საქართველოს მოქალაქეები, აი ბოლო 2011 წლის მონაცემების მიხედვითაც უფრო მეტი გადის ქვეყნიდან, ვიდრე შემოდის. ანუ საქართველოს მოქალაქეებთან მიმართებაში სალდო უარყოფითია. და დადებითი სალდო, ანუ ქვეყანაში რომ შემოსულთა რაოდენობა უფრო მეტია ვიდრე გასულების, უფრო უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე მოდის. ნუ ცხადი ამას აქვს თავის პრობლემები და მე ამიტომ გავამახვილე, რომ ყურადღება, რომ მიგრაციული პოლიტიკა ქვეყანაში საერთოდ არ იყო. ეხლა ძალიან აქტიური მუშაობა მიმდინარეობს და შეიძლება საზოგადოება საქმის კურსია, მაგრამ მაინც მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ შემუშავებულია მიგრაციის სამთავრობო კომისიის მიერ მიგრაციის მართვის სტრატეგია. უკვე დიასპორის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატმა შეიმუშავა და საზოგადოებას შესთავაზა გარკვეული ვერსია შრომითი მიგრაციის შესახებ ამ კანონპროექტის და მთელი რიგი აქტივობები იგეგმება, იმიტომ რომ
ამ პროცესების მართვა არ არის ადვილი, შესაბამისად უნდა შეიქმნას სამართლებრივი ბაზა, ეკონომიკური პირობებიც უნდა მომზადეს და ასე შემდეგ. ქალბატონი ლაპარაკობდა, რომ აი მე რა ვქნა სოფლის მეურნეობაში. ქალბატონო უკვე ვიმეორებ, ერთ დღეში სასწაული არ მოხდება, მაგრამ ის რომ ახსენეთ, რომ მიწა უკვე მოიხნა, ხომ? ის რომ ლაპარაკია იმაზე, რომ სოფლის მეურნეობისათვის ხელმისაწვდომი იყოს დაბალპროცენტიანი კრედიტები. ის რომ დარიგდა და რიგდება რეგიონებში 600 ლარიანი ვაუჩერი, რომელიც ფერმგლეხებს დაეხმარება, რომ მინერალური სასუქი იქნება თუ შხამქიმიკატები და ასე შემდეგ ხელმისაწვდომი იყოს. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, იმიტომ რომ ამ ქვეყნის მოქალაქეები ვართ და რა პრობლემებია სოფლადაც და საერთოდ დასაქმების სფეროში რომ უმძიმესი ვითარება ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. მაგრამ ვიმეორებ ძალიან ძნელია, რაც უფრო პრობლემა მასშტაბური და სერიოზულია, მით უფრო გარკვეული დრო ჭირდება მის მოგვარებას. თავარია რომ ტენდენციები არის დადებითი. რატომ უნდა დავრჩეო, ბოდიშით, რატომ უნდა დავრჩეო? სწორედ იმიტომ უნდა დავრჩეთ, რომ პრობლემას თუ ყველა გავეკეცით, მაშინ ამ ქვეყანაში ამ პრობლემების გადაჭრაზე ვინ უნდა იფიქროს, ხომ? უბრალოდ რაღაც თითოეულ ჩვენთაგანს გვჭირდება, რომ პატარა აგური დავდოთ ამ გზაზე. ეხლა კითხვა გაუცემელი არ დარჩეს ბატონმა დასვა კითხვა რომ რითი ფინანსდებით ჩვენ ბატონმა კაბინეტში სამ დაფინანსებამდე მივიდოდეთ მინდა განმარტება მიცეთ იგივე რომ ძალიან ბევრი იქნება ამის ამ დაინტერესებს ძალიან ბევრს და იგივე კაპიტონ ათიასაც მინდა ვკითხო სწორი აღნიშნა ბატონმა მეც მინდოდა დამესვა ამ თემაზე კითხვა აქაა საუბარი შრომით მიგრაციაზე არიან იგივე რა თქმა უნდა სტატუსით, პოლიტდევნილები, სტოლვილები. აი ამათი დიფერენციაცია ხდება, არ ხდება, როგორ ხდება ამათი ესე ვთქვათ კატეგორიებად დაყოფა, რამდენად ვრცელდება ვთქვათ თქვენი სტატისტიკური მონაცემები და კვლევები ამ სტატუსის მქონე მიგრანტებზე და ასე შემდეგ. მოკლედ ვისაუბროთ ამ თემაზე. მიგრაციის კვლევის ცენტრი თუ კი ამბობს, რომ 600,000-მდე შრომითი მიგრანტია ქვეყნიდან გასული, არ უარყოფს იმას, რომ მოსახლეობა შემცირდა 1,300,000-ით. ის დანარჩენები არიან ისე ვთქვათ რეპატრიატებული თავიანთ ტერიტორიაზე საბერძნეთში, ისრაელში, რუსეთში დაბრუნებული და უკრაინაში დაბრუნებული მოსახლეობა, ასევე არის ვთქვათ პოლიტიკური ნიშნით ემიგრირებული მოსახლეობა, რომლებმაც მიიღეს უკვე მიმღები ქვეყნის დანიშნულების ქვეყნის მოქალაქეობა და ამიტომ შრომითი მიგრანტის დეფინიცია არის ის, რომ მისი ეკონომიკური ცენტრი, ინტერესის ცენტრი ისევ არის საქართველო, ის გზავნის და არჩენს ოჯახს საქართველოში და ჩვენ თუ სწავლობთ ამ შრომითი მიგრანტების მნიშვნელობას ჩვენი ქვეყნისთვის, მათი ფულადი გზავნილების მნიშვნელობას ჩვენი ქვეყნისთვის ვასახელებთ 600,000-ზე დაყრდნობით ვასახელებთ თქვათ ფულადი გზავნილების ოდენობას, მაგრამ არ ვუარყოფთ მილიონზე მეტ გასულ მოსახლეობას საქართველოდან, მაგრამ ისინი უკვე სხვა ნიშნებით არიან, მათ სხვა პოლიტიკა სჭირდებათ, სხვა მიდგომა სჭირდება მათ პროცესების მართვას და რეგულირებას და თავშესაფრის რა თქმა უნდა უამრავი ღებულობს თავშესაფარს და გადის პოლიტიკური ნიშნის დევნილი სტატუსით, იმიტომ რომ ისე შემდეგ იქ იმუშაოს, იმიტომ რომ სხვანაირად ის ლეგალურად ვერ იმუშავებს, კანონის ფარგლებში ვერ იმუშავებს და თუმცა არც იმ სტატუსით არ მუშაობს ლეგალურად, მაგრამ აი ესე თუ ისე ბინადრობის ნებართვა აქვს და იმიტომ ამაში თქვათ ნუ შემოგვედავებიან რომ ჩვენი კვლევა და მეცნიერების ინტერესი რაღაც კვლევებში ყოველთვის არა არის 600,000-მდე შრომითი მიგრანტი და მათ მიერ დახმარებული საქართველოს მოსახლეობა. ერთი ზარია გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? გისმენთ? გისმენთ ალბათ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? კარგით გავაგრძელებთ თემა. სხვადასხვა ძალიან საინტერესოა რეადმისიის კანონი ამ შემთხვევაში როგორ მოქმედებს კალკულაციური. რა თქმა უნდა თავისი დადებითი და უარყოფითი მხარე ამ რეადმისიის კანონს. კანონ ალბათ უფრო შეთანხმებაზეა ლაპარაკი. შეთანხმება. ევროკავშირთან ხო რეადმისიის შეთანხმებაზეა ლაპარაკი. უნდა მოგახსენოთ, რომ ეს არის რეადმისია, ანუ დაბრუნება მიგრანტების ნებაყოფლობითი თავის საკუთარ სამშობლოში,
ბუნებრივია ეს პროცესი გარკვეულ სირთულეებსაც მოიცავს, მაგრამ ამ რეადმისიის ხელშეკრულებაში სხვადასხვა მიდგომებია. ნებაყოფლობითი დაბრუნების შემთხვევაში ევროკავშირის ძალიან ბევრი ქვეყანა იღებს თავის თავზე პასუხისმგებლობას, რომ უკან დაბრუნებულ მიგრანტებს გარკვეულწილად გამოაყოლოს გარკვეული თანხა იმისათვის, რომ ადგილზე სხვადასხვა საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციებმა მხარი დაუჭირონ იმ თვალსაზრისით, რომ ამ ადამიანების რეინტეგრაცია დაბრუნების შემდეგ შედარებით უმტკივნეულოდ მოხდეს. როგორც წესი, მხარდაჭერა ხდება ხოლმე სამი ძირითადი მიმართულებით. ეს არის პირველი უშუალო დახმარება დასაქმებაში, თუ კი ადამიანს აქვს სათანადო კვალიფიკაცია, რომელიც ბაზარზე მოთხოვნადია და დამსაქმებლებს ჭირდებათ ამ კვალიფიკაციის კადრი, ამ შემთხვევაში ხერხდება ხოლმე, რომ დაეხმარონ დასაქმებაში და უფრო სწრაფად მოხდეს ადაპტირება. მეორე მიმართულება გახლავთ ის, რომ ადამიანს უნდა დასაქმება, მაგრამ არა აქვს სათანადო კვალიფიკაცია და სწორედ რეადმისიის ფარგლებში გამოყოფილი თანხის საფუძველზე ხდება მისი პროფესიული სწავლების დაფინანსება, პროფესიული უნარების განვითარება და ამის შემდეგ დასაქმებაში ხელშეწყობა. და რეადმისიის ფარგლებში არის ხოლმე კიდევ მხარდაჭერის მესამე ძირითადი ეკონომიკურ მხარდაჭერაზე ვლაპარაკობ ჯერ. არის ხოლმე მესამე მხარდაჭერის მიმართულება, ეს არის მცირე გრანტები ან შეღავათიანი კრედიტები ბიზნესის დაწყება განვითარებისათვის და ასე შემდეგ. თუმცა უნდა გითხრათ, რომ იგივე რეადმისიის პროექტის ფარგლებში არის ხოლმე, რომ არის მხარდაჭერა სამედიცინო თვალსაზრისით, არის დროებითი საცხოვრებლით უზრუნველყოფა და ასე შემდეგ. ესე რომ რეადმისიის ხელშეკრულებას ბევრი დადებითი ახლავს, თუმცა ბუნებრივია კონკრეტული პიროვნებისთვის ის შეიძლება იყოს გარკვეულ სირთულეებთან დაკავშირებული. გეთანხმებით. ზარია, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? გისმენთ? ალო? გისმენთ ბატონო, ხალბატონო. მისმენთ ხომ გერაცვალე. იცით რა, მე ეგ საკითხი ვეკითხები ხოლმე მოძმე ქვეყნებს, აზერბაიჯანია, სასონხეთია, თუ სხვა ქვეყნები და არც ერთი ქვეყნიდან იმდენი წასული მანდილოსნები, ოჯახდანგრეულები, საწლები არავინ არ არის როგორც საქართველოდან. მე გავგეჯე სულ ახალგაზრდა ესე იგი ქალებმა დატოვეს ქვრები, შვილები, წავიდნენ და ვეღარ მოდიან იმის გამო, რომ ესე იგი როგორია ახლა 8-9 რო ყავს შესანახი მშობლები, ძმა, ძმისწოლი, ძმისშვილი, შენი სამი შვილი, ქმარი სახლი აღარ გაქვს, კარი აღარ გაქვს, განაყიდი გაქვს, ყველაფერი და ამიტომ უნდა აიგრძალოს უკვე საქართველოსდან გასვლა. სასწრაფოდ, იმიტომ რომ ისინი ისე შრომობენ იქ, იმისი მეოთხედი რომ გააკეთონ საქართველოში, მithumetes რაიონებიდან არიან ძალიან ბევრი წასულები, დასავლეთ საქართველოსთან განსაკუთრებით. იმისი მეოთხედი რომ იმუშაონ მთელი დღეებში ბოსტანში რაღაცა დაარგონ რაღაცა და დაათესონ რაღაცა ისა, ეს უკვე შეღავათია, აღარ მოშივდება, სახლი დატოვეს, კარი დატოვეს. ჩამოვიდნენ გაუცხოებული 15 წლის წასული ახალგაზრდა ქალი ჩამოვიდა, ეხლა ხან თავის ქმარშვილში დაბრუნდა და თავის ქმარს ისე უყურებდა, ვაიმე რა ვქნაო დეიდაო, უცხო კაცი მგონიაო. ისეთ რა მომივიდა, კიდევ გული წამევიდა. ამ დროს ესე იგი სამი შვილი ყავს მასთან და შვილი ორი. ვაიმე უცხო კაცი მგონია, ვერაფრით ვეღარ ჯერა რომ ეს ოდესღაც ჩემი ქმარი იყო. წარმოგიდგენიათ რა ხდება? და უნდა აიგრძალოს საერთოდ საქართველოსდან გაშვება. სასწრაფოდ ჩვენი ქალები არ არიან ასეთები და ნუ გავაუბედურებთ ქართულ რასას. ქართველი ქალი ხომ მთელი მსოფლიოს სიმბოლო იყო, ეგვიპტის დედოფალი ქართველი იყო, საბერძნეთის დედოფალი იტალიაში, რომის კეისარს ყავდა ცოლად. რა ვიცი, ირანში და რა თუ კი დარჩებოდნენ კი თავებს აჭრიდნენ და აწამებდნენ ოღონდაც ქართველი ქალი ეთხოვათ ცოლად და ახლა გენეცვალე თავის ფეხით გარბიან საწყლები იმ თურქეთში და სადაც თურქეთში შეიძლება გაშვება. სადაც არ უნდა მისცენ თურქეთში გასვლის უფლება.
საერთოდ და ამერიკაში რა წავიდნენ და 15-20 წელიწადი აღარ ბრუნდებიან იქიდან ტირიან ქორებს ეუბნებიან ტელეფონში შენ მოგეცა ჩემი ცოდვა რაც მერჩევდი აი რა დღეში არიან შაბათი კვირა არა აქვთ არაფერი და თუ აქვთ ისეთი ძვირია თურმე ტრანსპორტი რომ მეტი არ შეიძლება შეღორდა აი ასეთი ამბავია აი ეს 15-20 წელიწადი გადაკარგულები მიდიან ახალგაზრდა 28 წლის გოგოები და მოდიან იქიდან 55 წლის არც მოდიან ჯერ ჩამოსული არავინ მინახია ტელეფონებით მარტო რეკავენ ჩამოირბინეს ერთხელ აუშენეს სახლი უყიდეს ავეჯი ხელახლა მოაწყვავს ოჯახი და წავიდნენ და კბილებიც აქ გაიკეთეს ეგრ ზემელზე კბილის ექიმთან იქ ვერ იკეთებენ დიდი მადლობა ქალბატონო დიდი მადლობა ეს არები ეს სიტუაცია ეს ფონი რაც შექმნილია რა თქმა უნდა ძალიან წარი რეალობაა სპეციალური ტერმინიც კი უკვე შემოღებული ეგრეთ წოდებული დისტანციური ოჯახები ეს არის სწორედ ქალბატონმა ილაპარაკა სწორედ მიგრაციის ყველაზე უარყოფით მხარეზე იმიტომ რომ როცა ვლაპარაკობთ მიგრაციის პროცესზე ყოველთვის ყველა ვჯერდებით ამაზე რომ მას აქვს გარკვეული დადებითი მომენტები დადებითი შედეგები და აქვს უარყოფითი შედეგები რიგ შემთხვევებში უარყოფითი გადაწყვეტის, მაგრამ არც იმის უგულებელყოფა შეიძლება რომ არ ყოფილიყო ამდენი შრომითი მიგრანტი. ყოველ შემთხვევაში საზღვარგარეთ წასული ჩვენი თანამემამულე თუ არ მოგწონს შრომითი მიგრანტის დეფინიცია და მათი გზავნილები რომ არა ქვეყანაში არსებობს გაანგარიშებები რომ სიღარიბე ორჯერ მეტი შეიძლება ყოფილიყო. მაგრამ აი ეს მომენტი რაც ქალბატონმა აღნიშნა რა დემოგრაფიული ასპექტი, სოციალური ასპექტი, ანუ ოჯახების დაშორება დედაშვილს შორის ურთიერთობის გაწყვეტა მეუღლეებს შორის ასე ვთქვათ დისტანციური ოჯახების მომრავლება უამრავ სოციალურ და ფსიქოლოგიურ პრობლემას წარმოშობს, მაგრამ მაინც ძალიან ძნელია დავეთანხმოთ ქალბატონის მოსაზრებას, რომ უნდა აიკრძალოს ქვეყნიდან გაშორება. ხო, რა თქმა უნდა, ტერიტორიული გადაადგილება ადამიანის საყოველთაოდ აღიარებული უფლება და გარდა ამისა არის. მე მახსოვს ერთი ჯგუფი, რომელიც აკეთებდა მონიტორინგს შარშან საბერძნეთის რესპუბლიკაში დაახლოებით ესეთი შედეგები დადეს და პლუს ამას უკვე ესეთი საინტერესო ციფრი საქართველოს ბანკის მონაცემებით 2011 წელს შემოდინებული თანხის რაოდენობა მარტო საბერძნეთის რესპუბლიკიდან დაახლოებით იყო 1.300.000 ლარი. ეს საკმაოდ საინტერესო და შთამბეჭდავი ციფრია და დამერწმუნოთ ძალიან ბევრი ამ თანხის უკან დგას უამრავი ქართველი ქალბატონები, როგორც აი ქალბატონმა ისაუბრა და მე მაგ ამის ფაქტები და მე თავად ვარ შემწრე ამ ფაქტების რის ფასად უხდებათ მათ აქ ოჯახების შენახვა. ხა ჩვენ დავჩაგეთ ბატონი გიორგი ცოტა მოდი გიორგი. არაფერია მოდილიოსტებს სიამოვნების დაუთხოვს სიტყვას. გიორგი ბატონმა ზეგან რაღაც კითხვა დასვა, რით არსებობთ, რა სახსებით არსებობენ ეს ორგანიზაციები, რა თქმა უნდა თქვენს გარდა კიდევ არის რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია ერთ-ერთი მე დავბრუნდები, რომელიც ანალოგიურ თემებზე მუშაობს, ემიგრაციის რეაბილიტაციაზე და ასე შემდეგ. საინტერესოა თქვენს პროვაიდერ ორგანიზაციებთან როგორი თანამშრომლობა გაქვთ და რამდენად მოქმედ კოჰაბიტაცია რამდენად არის ესე ვთქვათ ამ თქვენს ორგანიზაციასთან, სხვა პროვაიდერი ორგანიზაციების თანამშრომლობა რამდენად ეფექტურია და მე მაინტერესებს რა კონკრეტული პროგრამა განუხორციელებია თქვენს ორგანიზაციას და რამდენად საჭირო არის ის ემიგრაციისათვის. კი ბატონო, გიპასუხებთ სიამოვნებით, ვისარგებლებ საშუალებით და დანარჩენ კითხვებსაც ვპასუხებ, ორივე სიტყვით ბევრი დრო არ დავკარგოთ. პირველი ქალბატონის და ბოლო მსმენელის პასუხი ალბათ ჩემი უფრო ესეთი იქნება. გასაგებია რომ ვერც აუგზავნავ და ვერც ვერაფერს გააკეთებ და ისიც გასაგებია რომ სოფელში ძალიან ძნელია ცხოვრება. ხა მე წარმოშობით კახეთიდან ვარ და საკმაოდ კარგად ვიცი რაც ნიშნავს სოფლის ცხოვრება და თოხის ჭერიახეში და ბარიც, ასე მე ჩემთვის ახალი არ არის ნამდვილად. ერთი მომენტია აუცილებლად რომ ეკონომიკური სიძლიერე ქვეყანაში თუ არ შეიცვალა კუთხით სიტუაცია თუ არ გაზიარდა ქვეყანა ეკონომიურად ვერანაირი თქვა იმიგრაციის შეზღუდვა და საზღვრის გადაკვეთა ამას ვერ უშველის სიტუაცია საზღვრები ძალიან კარგად აქვს ძალიან ბევრ ქვეყანას დაკეტილი სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ მაგრამ მაინც ახერხებენ შესვლას და თუ ნაკლები რაოდენობით ვიდრე შეიძლება ღია საზღვარზე ყოფილიყოს და უფრო მეტი ადამიანი იგდებს სიცოცხლეს საფრთხეში აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი ადამიანია იგივე საქართველოსდან საბერძნეთში მიმავალი რომელიც თურქეთში
სადღაც აფეთქებულა ეგრემეთო საზღვარზე მინაზე მაგალითად ან წყალში დამშვება მდინარეში და ვეღარ ჩასულა იქამდე და ან ბუდიშტე ჩაკეტილი და ასაც ქვია ავტობუსის საბარგულში სადღაც დაკეტილი გაგუდულა სამწუხარო ძალიან ბევრი შემთხვევებია და არც ის არის სხვათა შორის გარანტირებული აქედან გაქცეული ადამიანი თუ ჩასული ადამიანი ლეგალურად თუ არალეგალურად იქ უკეთეს ცხოვრებაში აღმოჩნდება ნამდვილად ეს ძალიან ბევრი იმიგრანტის მაგალითზე ვნახეთ ჩვენ და ჩვენ საკუთარ ტყავზეც ნაწილობრივ გამოვცადეთ ეს რაც ნიშნავს ემიგრაციის ცხოვრება და რამდენად რთული და იმაზე ბევრად რთული შეიძლება იყოს იქ ცხოვრება ვიდრე აქ კიდაც იგივე სოფელში გაჭირებაში ანალოგიურ სიტუაციაში აქ სუნცირე სახლი მაინც გაქვს ასე რომ თქვა და გვერდით ყავს ადამიანი მეზობელი თუ საოჯახის წევრი რომელიც ელემენტარულად განუგეშებს და იქ ყოფილა თვეები და ბევრი ადამიანი წელიც ყოფილა მე და მეტიც კიდე რომ ელემენტარულად ქართული სიტყვა არ გაუგია და დილის 6 საათიდან ღამის 12 საათამდე უმუშავია არანაკლებ რთულ მდგომარეობაში ვიდრე სოფელში შეიძლება იყოს სამუშაო რაც შეეხება ჩვენს დაფინანსებას ჩვენი ჯგუფი როგორც ვახსენეთ თითქმის 1 წელია რაც მუშაობს და აქამდე ერთადერთი გრანტი რომელიც მოვიგეთ და ჯერ კიდე არ დარიცხულა ანუ პროექტი დავიწყეთ ახლა ამ შემთხვევაში იყო იუსტიციის სამინისტროდან ესეც ინფორმირებული მიგრაცია ესეთი პროექტით რომელიც 6-7 აპრილს დაიწყება და ზუსტად აი რასაც ახლა მე ვახსენე ემიგრაციის რეალობაზე, ემიგრაციის ლეგალობაზე, ასე ვთქვათ, შრომით ემიგრაციაზე, სასწავლო ემიგრაციაზე და იგივე მეორე საკითხი, რაც ქალბატონმა ამ ბოლომს მენენმა ახსენა, უკან ჩამოსვლის შემთხვევაში გაუცხოება რო ხდება ოჯახებში და რეინტეგრაციის პრობლემა, რასაც ქვია, აი ამ ყველა საკითხზე იქნება, ასე ვთქვათ, ჩვენი ტრენინგი და ჩვენი ზუსტად ამას ემსახურება, ჩვენი გამოცდილება პრაქტიკული და იგივე თეორიული ცოდნა, რაც ჩვენი პრაქტიკული, ვთქვათ, იგივე ამ ქალბატონების კვლევით გამყარდა გარკვეულწილად. ეს ყველაფერი ადამიანის უთხრათ ისე როგორც არის, მივაწოდოთ ისე როგორც არის. და ამას ემიგრანტები სხვა შორის აქამდე ჩვენი საკუთარი ჯიბით ვაფინანსებდით. არავის არ უთხოვია ჩვენთვის ამის გაკეთება, ერთადერთი იმის გამო რომ ჩვენ ეს ვტკივა, ჩვენ ეს ვიცხოვრეთ, ჩვენ ამაში დღესაც ცხოვრობთ, თორემ მე როგორც მიხსენებია ხოლმე და იგივეს გავიმე როგორც ყოფილი ბოდიში და კაგებეშნიკი არ არსებობს ეს რუსული არის რო ვიხმაროთ, არ არსებობს ყოფილი ემიგრანტიც. ემიგრანტი რატომღაც სულ ემიგრანტი ხარ, ცნობიერად თუ ცნობიერად, არ ვიცი ეს ცოტა რთული ფენომენია ალბათ და ეს მომენტებია ზუსტად ამ შემთხვევაში რომ ეს ყველაფერი ფინანსდება ემიგრანტების, იმიტომ რომ მათ ეს ტკივათ და ეს გრანტი რომელიც ახლა მოიგეთ, ზუსტად ემსახურება იგივე ემიგრანტებს თავისთავად ცხადია. და არასამთავრობო ორგანიზაცია ვარ, ამ წუთში ოფისიც არ გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ემიგრანტებმა ვერ შევძელით გარდა თქვათ ამ კვლევაში რაც ჩაიდო თავიდან, აი ეს რაც თქვენ მახსენეთ ამ შემთხვევაში კითხვაში როგორც დასვით რა აქამდე არ გავიკეთებია, ასე თქვათ. ჩატარდა სამი ძირითადი კვლევა, იმიტომ რომ ჩვენ ემიგრანტებთ შევეცადეთ გავგვეგო რა გარემოში გვიწევდა ცხოვრება ემიგრაციის თვალსაზრისით, იმიტომ რომ აი კვლევა ნათი ამას ახსენა საკმაოდ ცოტა მართალია, მაგრამ არის. ჩვენ შევეცადეთ და პირველი ნაბიჯები რაც იყო ჩავატარეთ სამი მიმართულებად კვლევა, თქვათ მიგრაციის საკანონმდებლო მხარეები, მიგრაციის სტრუქტურულ ადმინისტრაციულ მხარეები, მართვის მექანიზმები ასე ვთქვათ და რა საფრთხეები მოიტანა მიგრაციამ, დღევანდელ მიგრაციამ ზოგადად ქვეყნისთვის. ეს სამი კვლევა იყო, რომელიც აქამდე ჩვენი ხარჯებით ჩავატარეთ ემიგრანტები, ამაში კაპიკი არავის არ გაუღია. ვიკრიბებოდით ემიგრანტების ოჯახებში, ასე ვთქვათ, ნაწილობრივ იყო ვთქვათ გარკვეულწილად პარტნიორი ორგანიზაციებიდან რაღაც პერიოდულობით ვთქვათ ოთახის დათმობა ასე ვთქვათ. და დღემდე დავდეთ რაღაც გარკვეული სურათი, რომელსაც ჩვენ საშუალება მოგვცა იგივე ის პროექტი, რაზეც ახლა ვსაუბრობდი, იგივე რაზეც დაფინანსება გამოიყო, ის შეგვემუშავებია. ანუ შექმნით ეს ჩვენი საფუძვლები და სხვა ორგანიზაციებთან საკმაოდ სერიოზ ხოთა შორის ემიგრაციაზე, პირდაპირ გაგებით ემიგრაციაზე მუშაობა და არა ორგანიზაცია, რომელსაც რაღაც კონკრეტული კუთხით ემიგრაციაც ეხება. სულ რამდენიმე ერთი თქვენი ორგანიზაცია, ფაქტობრივად ეს თქვენს ახალი ორგანიზაცია, ჩვენიც ახალი ორგანიზაცია, იყო აქამდე ერთი ორგანიზაცია, ეხლა არც ვიცი მარტო ეკითხათ, სახელიც აღარ მახსოვს, 2 წლის წინ იყო დაახლოებით აქტიური ეს ორგანიზაცია, დღეს არ ვიცი სწორედ ფუნქციონირებს თუ არ ფუნქციონირებს და ფაქტობრივად საქართველოს მასშტაბით მე შემიძლია ეს სამი ორგანიზაცია ჩამოვაყალიბო კონკრეტულად მიგრაციაზე ორიენტირებულად. ნუ გარდა საერთაშორისო ორგანიზაციების და IOM-ის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩემი აზრით ესეა. ეხლა მინდა ვკითხო ქალბატონებს, როგორია საქართველოს მთავრობის პოლიტიკა მისი მოქალაქის შრომით მიგრაციასთან დაკავშირებით ზოგადად, როგორია მათი ჩართულობა ამ საკითხებთან? ქალბატონმა ციორემ აღნიშნა, რომ მუშავდება მთავრობაში შრომით მიგრაციის შესახებ კანონი, რომელიც აქამდე არ ყოფილა
თუმცა იყო შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროში ფუნქციონირებდა შრომითი მიგრაციის სამმართველო, სადაც მუშავდებოდა კანონი შრომითი მიგრაციის შესახებ და რა თქმა უნდა მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის კონსულტაციით და მაშინ არ აღმოჩნდა პოლიტიკური ნება, არ აღმოჩნდა გარემო, რომ ან საჭიროება ვერ დაინახეს ამ კანონის და დღეს უკვე იწერება, მუშაობენ ამ კანონზე და მთელი პაკეტია კანონთა მისგან გამომდინარე და ჩდება ტერმინი, მაგრამ მე შეიძლება ეს ცოტა კრიტიკით მივუდგები, ჩდება თქვათ სამუშაო ძალის იმიგრაციის ნებართვის ინსტიტუტი, მაგრამ აი ემიგრაციაზე რომ შრომითი მიგრანტი საქართველოსდან გაუშვან ლეგალურად, ჯერ აი ამის ნებართვების სისტემაზე საუბარი არ არის. თუმცა არის რაც მთავარია, რომ გაჩნდეს სამუშაო ვიზა, სამუშაო სახის ვიზა, რომელიც დღემდე მხოლოდ ინდივიდუალურად გაიცემოდა და არ გაიცემოდა თქვათ ასეთი ტიპის ვიზა არ არსებობდა საქართველოში. აი ეს ძალიან დიდი ნაბიჯია უკვე სახელმწიფოს მხრიდან, სახელმწიფო მიგრაციის პოლიტიკა დამტკიცდა წინა კვირაში მიგრაციის ეროვნული სტრატეგიის დოკუმენტი, რომელიც მოამზადა მიგრაციის სამთავრობო კომისიამ, ბოლო 2010 წლიდან ფუნქციონირებს ეს კომისია, მათი მიზანი იყო სტრატეგიის დოკუმენტის შემუშავება, უკვე დამტკიცდა 2013-2015 წლების სამოქმედო გეგმაც უკვე დაწერილია და მიგრაციის საკითხებით დაინტერესებული წრისათვის ეს სამოქმედო გეგმაც ცნობილია ჩვენთვის და ვიცნობთ, იმიტომ რომ თითოეულ სამუშაო ჯგუფში არის როგორც არასამთავრობო და ქალაქო ჯგუფი, ასევე სახელმწიფო სტრუქტურები ითვალისწინებენ ერთმანეთის შენიშვნებს და მითითებებს და სამოქმედო გეგმაში არის ადამიანის შრომითი უფლებები გათვალისწინებული, რა თქმა უნდა, და იმიგრაცია ხაზია გასმული უკვე იმიგრაციულ პოლიტიკაზე, ემიგრაციულ პოლიტიკაზე, ანუ როგორც საქართველოში შემოსვლა დარეგულირდება, ასევე საქართველოსდან გასვლას დარეგულირდება. ზუსტად ეს რეადმისიის ხელშეკრულებაც, თქვათ, სავიზო ხელშეკრულებებიც იმას უწყობს ხელს, რომ საქართველოსდან არავის არ უკრძალავენ გასვლას, მაგრამ საქართველოსდან გასვლას უნდა ქონდეს უკვე ლეგალური ხასიათი, ზუსტად იმიტომ, რომ დაცული იყოს საქართველოს მოქალაქეების ინტერესები და რეადმისიის ხელშეკრულება სულაც არ ნიშნავს არალეგალი მიგრანტების საქართველოში ერთიანად განმარტება რაც შეეხება რეადმისიის შეთანხმებას, მე ძალიან ხშირად მომისმენია, რომ ეს ასოცირდება დეპორტთან, აი რეადმისიის კანონი მიიღო სააკაშვილმა და ჩვენ ხვალ დაგვადეპორტებენ ქვეყნიდან და ამდენად შიშის სინდრომი არსებობს, საკონსულებში აღარ მიდიან, არც არანაირი პასპორტის არამე სხვა საბუთის ასაღებად, იმიტომ რომ ეშინიათ მოხდეს მათი აღრიცხვა და შემდეგ ამ რეადმისიის საფუძველზე მათი გაძევება ქვეყნიდან, დეპორტი, ესე რასაც მიღებული ნაცნობი სიტყვა ემიგრაციაში. მე მაინტერესებს როგორ ფასდება იმ ქვეყნების მიერ მიგრაციული პოლიტიკა საქართველოს იმ მოქალაქეებზე, სადაც ისინი იძულებით არ იმყოფებიან ემიგრაციაში გაბატონწეული. მე დავამატებდი მაპატიეთან, ასე ვთქვათ, ახალ პოლიტიკაზე მიგრაციის სფეროში. საქართველოს ვერ იქნება იზოლაციაში, იმიტომ რომ მიგრაციული პროცესები ინტენსიური ხდება მსოფლიოში, ოღონდ მიმართულება არის აღებული ასე, რომ არა ქაოტური, არა არალეგალური, არა თვითნებური, არამედ უფრო მართვადი, უფრო რეგულირებადი და სწორედ ევროკავშირთან თანამშრომლობა ითვალისწინებს იმას, რომ აი ამ მიგრაციამ შეიძინოს უფრო ორგანიზებული და ლეგალური ხასიათი. ამ შემთხვევაში თავიდან იქნება აცილებული ტრაფიკინგი, თავიდან იქნება აცილებული იმ მიმღებ ქვეყნებში მომუშავე ადამიანების შრომითი და სოციალური უფლებების დარღვევები და ასე შემდეგ. და სტრატეგიაში ერთ-ერთ ძირითად მიმართულებად არის სწორედ დასახული, რომ საქართველოს გააძლიეროს მუშაობა ევროკავშირისა თუ სხვა კონტინენტის სახელმწიფოებთან იმ სფეროში, რომ დაიდოს ორმხრივი შეთანხმებები და ორმხრივი ხელშეკრულებები სამუშაო ძალის ლეგალურად
გაცვლის თაობაზე. რა თქმა უნდა, აქ არ შეიძლება ლაპარაკი იყოს, რომ მილიონობით ადამიანის გაყვანა ან შემოყვანა მოხდება, მაგრამ ლაპარაკია იმაზე, რომ შეიძლება ეს იყოს შედარებით შეზღუდული, მცირე მასშტაბიანი, მაგრამ ორიენტირებული იმაზე, რომ ორივე ქვეყანამ სარგებელი ნახოს ამ მიგრაციით. და ბუნებრივია ეს პოტენციალი ქვეყანას არ აქვს ჯერ გამოყენებული და შეიძლება წარმატებით იყოს გამოყენებული. შესაბამისად, ბევრი რამაა გასაკეთებელი ამ გზაზე, თუნდაც რაც ნათია მახსენა, რომ იმისათვის, რომ ქვეყანა გადავიდეს სამუშაო ძალის იმპორტის ნებართვების სისტემაზე, ბუნებრივია უნდა კონდეს ინფორმაცია თუ რა სამუშაო ძალა გვყავს ქვეყანაში. ანუ რა კვალიფიკაციის, რა პროფესიის, რაზეა მოთხოვნა, რა არის დეფიციტური, იგივე ჩვენ წარმოდგენა და ინფორმაცია უნდა კონდეს ევროკავშირისა თუ სხვა ქვეყნების შრომის ბაზარზე რა ხდება. და სხვათა შორის სწორედ ეს ორმხრივი ხელშეკრულებები ითვალისწინებს ხოლმე ამას, რომ განისაზღვროს გარკვეული სპეციალობები, კვალიფიკაციები და შესაძლებლობები, თუ რა ტიპის სამუშაო ძალის გაყვანით არის დაინტერესებული. მაგალითისთვის შეგვიძლია მოვიტანო, მართალია არ გაფორმდა ჯერჯერობით არ არის ხელმოწერილი, მაგრამ ჯერ კიდევ 2010 წელს დაიწყო საფრანგეთსა და საქართველოს შორის ორმხრივ ხელშეკრულებაზე მუშაობა და იქ ამ ხელშეკრულების პროექტს დანარჩი ჰქონდა მთელი რიგი სპეციალობების ჩამონათვალი, რომელთა წარმომადგენლების ლეგალურად გაყვანაზე საფრანგეთის მხარე იყო თანახმა. და მაინც ვიმეორებ, თუნდაც რამოდენიმე ასეული ადამიანის რომელიღაც ქვეყანაში ლეგალურად გაყვანა მოხდეს, ეს ძალიან ბევრი შედეგის მომტანი იქნება, იმიტომ რომ ეს ადამიანები იქნებიან სრულიად დაცულები, კანონიერად იმუშავებენ და შესაბამისად ასეთ სიტუაციაში ხოლმე სახელმწიფოები თანხმდებიან ასევე ამ ადამიანების სოციალურ დაცვაზე, საპენსიო უზრუნველყოფაზე და ასე შემდეგ. ასე რომ გასაკეთებელი ძალიან ბევრია, მაგრამ ვიმეორებ, რაც მთავარია, სახელმწიფომ დაიწყო ძალიან აქტიურად ფიქრი ამაზე და უკვე კონკრეტული ნაბიჯებიც იდგმება კანონმდებლობის შექმნის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჯერ კანონმდებლობა უნდა შეიქმნას და მერე მოყვეს ამას გარკვეული კონკრეტული ქმედებები. ზარია, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? გამარჯობათ. გამარჯობათ. ძალიან თქო მაინტერესებს თქვენ თენა გადაცემაზე რომ მოგისმინეთ, პატიმრებზეც ლაპარაკობდით აი დახმარებაზე. დიახ. არის დახმარება აი ჩვენი ქართველების უცხო ქვეყანაში რო არიან პატიმრები იმათი რაიმე დახმარება შეიძლება თუ არა აი ამ ორგანიზაციიდან. ეს მაინტერესებს უბრალოდ. დიდი მადლობა ქალბატონო, გაგცემთ პასუხს. ამ შემთხვევაში ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციას მე დავბრუნდები. აქვს კონსულტაციები იურისტებთან და რა თქმა უნდა, ჩვენ რამოდენიმე პენიტენციალურ სისტემაშიც ჰქონდა შეგზავნილი რამოდენიმე განცხადება ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ ჯერჯერობით ეს თემა არის ისევ განხილვის პროცესში და ესეთ კონკრეტულ პასუხს აი ამ ეტაპზე ალბათ ვერ გაგცემთ. რა თქმა უნდა, ამას სჭირდება დრო და რეაბილიტაცია, თუმცა ცოტა მერტულად მეჩვენება ვერ გეტყვით ახლა არასამთავრობო ორგანიზაციამ როგორ უნდა მოახერხოს იქ მყოფი პატიმრის დაცვა და უფლებებზე მუშაობა, თუმცა ალბათ ესეც შესაძლებელია ალბათ ოფრევით თანამშრომლობის საფუძველზე. და მე მაინტერესებს ხალხონციური იმ ქვეყნების მიგრაციული პოლიტიკა როგორი არის ჩვენი მოქალაქეების მიმართ, რომლებიც იქ ცხოვრობენ, იძულებით იმყოფებიან ემიგრაციაში. გააჩნია რომელ ქვეყანაზეა საუბარი, ხო? ყველა ქვეყანას თავისი არის ესე ამერიკა, იტალია, ესპანეთი, მიგრაციული ნაკადები დღესაც ჯერ მიმარ ყველაზე მაღალი ინტენსივობის მქონე, ანუ ყველაზე მეტი მიგრანტი, სადაც არის წასული ჯერჯერობით ისევ პირველ ადგილზე რუსეთია. შემდეგ მოდის უკვე თურქეთი, საბერძნეთი, გერმანია, ამერიკის შეერთებული შტატები და ასე შემდეგ. ყველა ქვეყანას აქვს თავისი იმიგრაციული პოლიტიკა, მაგრამ ევროკავშირი ამ მხრივ ძალიან გააქტიურებული და იცით, სწორედ რომ საქართველოსთან დადებულია რეადმისიის ხელშეკრულება და წელად გვებრძანეთ, რომ ხდება იძულებითი დაბრუნება. არც უამისობაა. რეადმისიის ხელშეკრულება ბუნებრივია გულისხმობს არალეგალური მიგრანტ ორი სახელმწიფო, რომელიც ხელს მოაწერს ამ ხელშეკრულებას, ღებულობს ვალდებულებას, თავის თავზე იღებს ვალდებულებას, რომ დააბრუნოს არალეგალი მიგრანტები სამშობლოში. ნებაყოფლობით შემთხვევაში ვიმეორებ, მათ აქვთ გარკვეული პროექტები და ამ პროექტების ფარგლებში გარკვეულ მხარდაჭერას უწევენ და არის ასევე პროექტები იძულებით დაბრუნების შემთხვევაში შეიძლება ასეთ ადამიანებს გარკვეული დახმარება გაეწიოთ რეინტეგრაციის თვალსაზრისით საქართველოში.
თქვენ სტატისტიკა ახსენეთ და ციფრები მოიყვანეთ და აქ არ იყო საუბარი ეს მონაცემები არის ვიზით შესული მოქალაქეების ლეგალურად შესული მოქალაქეებზე აღებული სტატისტიკა თუ არალეგალები რომლებიც გაცილებით მეტი იმყოფება ვიდრე ლეგალი დღეს ქვეყნის გარეთ და ის ციფრები რომელიც მე ვნახე გუშინ იყო კონფერენცია ჩატარდა რედისონის სასტუმრო რედისონის საკონფერენციო დარბაზში და ამ სტატისტიკაზე იყო გამახვილებული ყურადღება თუმცა მე ერთი ციფრი მომხვდა 830 ემიგრანტი საბერძნეთზე რა თქმა უნდა ეს იყო ჩემთვის არა სერიოზული ციფრი შეიძლება სულად ვამბობ ახლა ამას იმიტომ რომ მე როგორც ვიცი 275,000 ქართველი ემიგრანტია იყო 2011 წელს საბერძნეთში დღეს დაახლოებით არის 175,000 და ეს რის საფუძველზე ხდება როგორი სტატისტიკა როგორი ბაზით მოპოვებული ციფრებია კაპიტონაკი იქნება ორი სიტყვით. გუშინ ის თქვა ამ კონფერენციაზე დარგებულ ბუკლეტებში უბრალოდ ეს ინფორმაცია იყო მოცემული საკონსულოების მიერ. ეს არ ეყრდნობოდა კვლევებს და რა თქმა უნდა ამიტომ რაღაც გეუცხოვათ იქ ციფრები. მაგრამ თქვათ ახ საბერძნეთშიც ჩატარებულა კვლევა და 275,000 თუ 200,000-ზე მეტი არალეგალური ის მიგრანტი იქ იმიგრანტი იქ არ უჩვენებია არც ერთ კვლევას 150,000-თან ასახელებს საკონსულოც ვარაუდობს რომ არსებობს დაახლოებით 150,000 თუმცა მათ ხელში გასული ლეგალური მიგრანტები არა ისიც საკონსულოს წარმომადგენელიც უბრალოდ ვარაუდობს შესაძლებელია აი ამდენი არის საქართველოსდან მაგრამ ესენი არიან თქვათ სამცხე-ჯავახეთიდან და წასული ბერძნების პონტოელი ბერძნებს რასაც უძახიან და ამიტომ ზუსტ მონაცემებს კამათი ცოტა ეს თხილად უნდა მიუდგეთ ამას იმიტომ რომ ლეგალური მონაცემები აქვთ ძალიან დაბალი საკონსულოებს კვლევამ ეს კანდაკარის კვლევამ წინა საარჩევნოდ გვაჩვენა რომ 350 მაქსიმუმ ამდენია 350,000 თქვათ გასული ქვეყნიდან ხოლო ვინც მოახერხა საკონსულოებში თქვათ აღრიცხვა რო ხმები მიეცა ის გაცილებით 4-ჯერ ნაკლები იყო რაც კანდაკარმა უჩვენა და საკონსულო საბერძნეთის საკონსულომ ოფიციალური მონაცემით თქვათ 50,000-მდე დაასახელა ვინც თქვათ გაიარა რეგისტრაცია საკონსულო საელჩოებში. თუ აქცევთ ყურადღებას, სხვადასხვა ციფრი სახელდება. კი, იმიტომ რომ სტანდარტული ციფრებია. ხო, მაყურებელმა გვაპატიოს ეს, იმიტომ რომ ძალიან ჩვენ და სამწუხაროდ მიგრანტების აღრიცხვა არ ხდება. და როცა ვლაპარაკობთ იგივე მოსახლეობის კლებაზე, აქ შედის მექანიკურ შემცირებაზე, ასე ვთქვათ, მიგრაციის ხარჯზე, აქ შედის სულ ყველა, ვინც კი დატოვა ქვეყანა. ანუ დაბრუნდა ისტორიულ სამშობლოში და ყავს ეთერში გისმენთ ბატონო პირდაპირ ეთერში ბრძანდებით კარგით არა უშავს გავაგზავნოთ თემა საინტერესოა ეს თემები და მე კიდე გიორგის მინდა ორი სიტყვით მითხრა გასაგებია რომ რაღაც პროექტი მზადდება იუსტიციის სამინისტროსთან ერთად თუ მოდიან თქვენთან ემიგრანტები თუ გაქვთ შეხება როგორ ხდება მათი რეაბილიტაცია თქვენთან როგორი დახმარებას უწევთ ხოლმე იმიტომ რომ მე ძალიან ხშირად მესმის და ვიცი უამრავი ჩამოსული ემიგრანტი ფსიქოლოგიურად მათ უჭირთ ძალიან რთულ ფორმებშიც უხდებათ ხოლმე ინტეგრაცია ამ საზოგადოებასთან შეგვება იმიტომ ისინი გაუცხოებულები არიან წლები აქედან წასულები არიან როგორ გაქვთ პრაქტიკაში გაქვთ ესეთი შემთხვევები შეიძლება დაგვარა ჩვენ ამას ვახორციელებთ წამსვლელთათვის ინდივიდუალური კონსულტაცია ამ შემთხვევაში რეალურ საფრთხეებზე რეალურ ინფორმაციაზე ან ყოველგვარი ისე უნდა ვთქვა პირდაპირ ხაბრების მოყოლის გარეშე ასე ვთქვათ რა მე ხედავთ ბევრს არ მოწონს გამოთქვა მაგრამ ნამდვილად ვეუბნებით იმას რაც არის მაბადია გიორგი სკაიპი მსმენელი გვყავს გისმენთ ხალბატონო
ჩვენ მგონი გამოგჩა ჩინელების საკითხი და ინდოელების საკითხი, რომლებიც ჭარბად შემოედინებიან საქართველოს, თანაც ხელოვნურად იმართება ეს პროცესი. აი საერთაშორისო ორგანიზაციებთან თუ გაგვი, იმ რომლებიც საქართველოში არიან და ვინც ამათ ზურგს უმაგრებენ. ასევე ადგილობრივი ხელისუფლება, ეს სააკაშვილის იქნება თუ ბიზნეევანიშვილის, რომლებიც ხელს უწყობენ მათ შემოყვანას, ხელოვნურ შემოყვანას კიდევ ხას უსვამ. ეს დამტკიცებულია, აი თქვენ რა მონაწილეობას ღებულობთ ამ პროცესებში შეჩერდეს ეს ყველაფერი. და ის უვიზო შემოსვლები თქვენ ახსენეთ, 80 ქვეყანა დაასახელეთ, მაგრამ ჩემი მონაცემებით უფრო მეტი 126 ქვეყანაზეა ლაპარაკი, რომლებიც სრულიად უკონტროლოდ ჩვენთვის, ხალხისთვის უკონტროლოდ შემოდიან საქართველოში და რამდენი ხნითაც უნდა რჩებიან. არავინ მათ არ აკონტროლებს. აი თქვენ რანაირად ღებულობთ აქ მონაწილეობა და თუ აპირებთ მათ შეჩერებას, არიან ჯგუფები, რომლებიც ცდილობენ რომ შეჩერდნენ და საქართველოსთან არ განიდებოდნენ. დიდი მადლობა. ჩვენი გადაცემის პრინციპში მე მაგალითად კაპიტანციური ჩვენ არ რჩება დრო სასაუბროთ, ჩვენ არა კიდევ ერთხელ მოგიძებთ თქვენ მოგზანება ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. მე ძალიან სასიამოვნო იყო და საინტერესო დღევანდელი თემები, საინტერესო იქნებოდა რა თქმა უნდა მაყურებლისთვის. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიგრაციის კვლევითი ცენტრის მეცნიერ თანამშრომლები, ქალბატონები ციური ანთაძე, ნათია ჭელიძე, ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორები და არასამთავრობო ორგანიზაცია მიგრაციის ცენტრი, ბატონი გიორგი გოგიშვილი. მე კი გემშვიდობებით ბედნიერ მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, თქვენ კიდევ დიდი მადლობა მოგზაურობისათვის სტუდიაში.